ეს ლაოსია, ქვეყანა, სადაც იმაზე მეტი ბომბია, ვიდრე ადამიანი. და ქვეყანა, სადაც ყოველი ნაბიჯის გადადგმა შესაძლოა აფეთქების ტოლფასი იყოს. ლაოსი მსოფლიოში ყველაზე უფრო მეტად დაბომბილი ქვეყანაა, სადაც ვიეტნამის ომის დროს 2 მილიონ ტონაზე მეტი ბომბია ჩამოყრილი და სადაც ადამიანებს დღემდე ახსოვთ ბომბების ხმა მათ სოფლებში. I heard the bomb every day. თუმცა ყველაზე ოცნაური ისაა, რომ ისინი დღემდე ამ ბომბებთან ერთად ცხოვრობენ და ხშირად არის მომენტები, როცა მათზე დღემდე ფეთქდებიან ხოლმე. Maybe 2 years ago, someone exploded. Yeah. In the south, in Laos. და მეტიც ამ ბომბებისგან ისინი აკეთებენ რაღაცას, რასაც დღემდე იყენებენ გადაადგილების საშუალებად. ამ წუთებში მე ვზივარ ბომბში, მეგობრებო, რომელიც ლაოსელმა ხალხმა გადააკეთა ნავად. ანუ ამერიკელები ცივი ომის დროს ამ ბომბებით ამ ხალხს ბომბავდნენ და კლავდნენ, მაგრამ ესენი ადგილენ და ეს ბომბები გადააკეთეს ნავებად. მაგრამ სანამ ამ ამბავს ბოლომდე მოგიყვებით, მოდი ვნახოთ თუ რა მინდა აქ და როგორ მოვედი აქ და რამდენად უსაფრთხოა საერთოდ აქ ყოფნა. წავედით. დღევანდელ ვიდეოში კი 3 ძირითადი დავალება მექნება. პირველი ესაა, რომ შემთხვევით არ ავფეთქდე რომელიმე გზააბნეულ ბომბზე და ამასთან ერთად აღმოვაჩინოს სოფლები, სადაც ბომბა ნავებს აკეთებენ და მათი საშუალებით გადაადგილდებიან კიდეც. მეორე, ლაოსის სოფლებში დავეცდო მამლების ჭხუბს და ვნახო ამ დრომოჭმულ ტრადიციას აქვს თუ არა რაიმე საერთო UFC-ს ჭხუბებთან. და მესამე და წინაორზე არანაკლებ უცნაური ვჭამო მარიხუანას ქათმის სუპი, რომელიც როგორც აღმოჩნდა ადგილობრივი დელიკატესია და ვიდეოს ბოლოს ერთად ვნახოთ რა ეფექტი ექნება ამ უცნაურ საკვებ დანამას ჩემზე. თუმცა იქამდე მოდი მოგიყვებით თუ როგორ მოვედი ამ დაკარგულ სოფლებამდე, ტაბაკში, ლაოსის იმ მხარეში, სადაც თითქმის არავინ მოგზაურობს. აი მეგობრებო, აქაურ ოკრიბაში ვარ და სად მივდივარ ოღონდ, რატო მივდივარ, ვინ მაძალებს, არ ვიცი, მაგრამ აი ესე გამოიყურება ჩემი ავტობუსები, აი ესეც აქაური ოკრიბა, როგორც ხედავთ, დიდი სხვაობა არ არის, დაახლოებით იგივეა. ძალიან გრძელი გზა მაქვს წინ და გამომყევს. თქვენ მაინც გამომყევით სხვა რა მოყვება. რას ყვირია? ეხა ვაკვირდები რა ხალხს და ანუ ყველა ესეთ სახით მიყურებს, რომ აშკარად ძალიან იშვიათი არის ამ სადგურზე ტურისტი. მე აშკარად ტურისტი გავარ. იმენა ყველა როგორ მე ზოოპარკის ქმნილება ვარ. პატარა. ანუ თლა ბანგლადეში არ მოდიან და ხალხი არ მადგანან და არ მიყურებენ ბრაზა. გაზა. აი ეს პროსტა ხო გავართ. აი ეს მოდიან და გვიყურებენ. ეს ჩასაძღვეის კაბებია. ეს უნდა გადააბიჯონ. ნახე ვინ ნახე. ამაზე მაინც გავერთებ გზაში. რეგინგა. დანიშნულები წერტლამდე კი დაახლოებით 10 საათიანი მგზავრობა მელოდა ამ საოცარი მუსიკის ფონზე. და იმისთვის რომ ეს არასასიამოვნო მუსიკა თავიდან აიცილოთ, აუცილებლად ყურსასმენები დაგჭირდებათ, რომელსაც noise cancellation-იც აქვს და რომელსაც all market-ზე შეიძენთ. ახ ბიჭო, ეს მარშრუტკის მსხოლები არიან ყველგან ერთნაირი ტიპები. ანუ რატო გონია ხა ამ ტიპს, რომ ანუ ყველას ეხა ვინც აქ ვართ, ამ მუსიკის მოსმენა გვინდა 8 საათიან გზაზე. რატო ბიჭო, რატო? ანუ დაგვანებე თავი ძმაო. გზაზე კი რა თქმა უნდა გავჩერდით იქაურ ეგრეთ წოდებულ ლიხის ზაბიგალოვკებში, სადაც ეს უსაყვარლესი ხალხი გავიცანი. YouTube channel-ია. Yes. You subscribe me? I will subscribe you. Come on, subscribe. ხედავთ ხალხო, აგე გზაზე გამომიწერა ვიღაცამ ზაბიგალოვკაში ბოდიში ამ სიტყვისთვის. ჩავწერეთ Uncle Achi. Thank you so much. აი წყალი მაჩუქეს. Bye. Thank you my subscribers say thank you to you. Bye bye. 갑자기. 갑자기. 렐라이. ელეдай. აი რა საყვარლები არიან. აუ ნახე და ფასები რა მაგარია. თევზი ღირს 5 ლარი ხალხო. Bye. ზა მიყვარს სასოფელში გამოსვლა ასწორებს და საერთოდ სხვადასხვა ხედავ მე ტიპები როგორები არიან ქვეყანაში. გავაგზავნეთ მოგზაურობ ჯენაცვალეთ. კიდე 4 საათია. 10 საათიანი ჯაყჭაყის მერე კი ცუგოსას დავემშვიდობენ და ამ შუა ღამით ერთადერთ ტურისტადაც მოვლინე ამ სოფელს. სახლისკენ კი ერთმა კეთილმა ადგილობრივმა წამიყვანა, სადაც ჩემი კოტეჯი ესე გამოიყურებოდა. ჰო, მე პატრონი არ მომეწონა. ესეთია რა, ცუდი არა, რაღაც საყვარელია. ხედი ზემოთაც როგორია? ესეთი ჭერი მაქვს. $20 გადავიხადე ამ კოტეჯში ერთ ღამეში. საწოლი ნახოთ, მოიცადე.
არა უშავს რა, უფრო შეიძლება, მაგრამ კაი. ვაიმე, ხვალ რამ ხელა დღება, ხა დღეს მეგონა რომ გადავიღებდი, ჩემ ფეხებს გადავიღებდი, ანუ 8 საათია მოდივარ დაღამდა სანამ ჩამოვედი. წავედით მოკლედ ხვალ ბომბების საპრობელად სოფელში, იმიტომ რომ არ ვიცი რატო, არა, ხო იმედი არ ვაფეთქდებით. მეორე დღეს ამ ულამაზეს სოფელში ბომბნავების საძებნად წავედი, რაც ძალიან კონტრასტულია. თუმცა იქამდე მამლების ჩხუბს დავსწრებოდი, რადგან თავარი ქარდის სისხამ დილით იმართებოდა და გზად ეს ადგილობრივიც გავიცადი, რომელსაც ომი თავადაც კარგად ახსოვდა, რადგან მაშინ სკოლის მოსწავლე იყო. About 60. აჰა. Because when I was shy, I heard the bomb every day. Yeah, I know it was American bomb it was bombing every day, right? every day. Every day. You know, in night time we have to sleep in the bunker. Where I born is I can hear the bomb every hour. Every hour, right? Every hour. Place. How old you were? When I was about 10 years old, the most bombing in the world is in Laoland. Yeah. Many people died in Laos also. Oh, yeah, Yeah. many people died. Many. ყოველ 8 წუთში ერთი ბომბი 24 საათის განმავლობაში 9 წლის მანძილზე. ესეთია ლაოსის დაბომბვის სტატისტიკა, რომელზე ფიქრიც კი ძალიან საშიჯად ჟღერს. ამ დაუსრულებელ ომს დღეს საიდუმლო ომის სახელით იხსენიებენ, რადგან ომი რეალურად ვიეტნამსა და ამერიკას შორის მიმდინარეობდა. თუმცა ლაოსი დამაკავშირებელი ზოლი იყო ჩრდილოეთ და სამხრეთ ვიეტნამს შორის მისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე. და ამიტომ ის ყველაზე მეტად იბომბებოდა. ბომბების 50%-ზე მეტი კი დღემდე აღმოუჩინელია და არავინ იცის, როდის მოვლენ ისინი მოქმედებაში. აი ხა დავდივარ ერთ ჩვეულებრივ ძალიან სოფლის გზაზე, მაგრამ ანუ შეიძლება ნებისმიერ ადგილას იყოს ბომბი, რადგან ეს არის ყველაზე უფრო დაბომბილი ქვეყანა მთელ სოფლიოში, როგორც იცით მეგობრებო. ასე რომ თუ ეხა უცებ ჰაერში ავიცე, როგორც გიგი ქათამაძე იყო და კაი კონტენტი მაინც გამომივა. თუმცა სანამ ბომბნავებამდე მივალთ, მე და ქამმა გადავწყვეტეთ, რომ მამლების ჩხუბს დავსწრებოდით, რომელიც დილიდანვე იმართებოდა ამ სოფელში. მეგობრებო, რას არ ვიფიქრებდი და მამლების ჩხუბზე, ხო როგორ მიყურებს ეს? მამლების ჩხუბზე მოვედი ლაოსის ერთ-ერთ სოფელში. თემა კიდე ესეთ რა არის, ანუ როგორი აქტივობაც არის. ეგრე არის. მარტო კაცები ვართ. ანუ ქალი არ არის, რა თქმა უნდა. ანუ მამლების ჩხუბი, მხოლოდ კაცები არიან, არც ერთი ქალი. You know მერაბ დვალიშვილი? მერაბ დვალიშვილი. No? No. ილია თოფურია? UFC fighting. UFC? UFC, yeah. How often they make it? Like once in a week or once in a month? Once in a week? Every week? Can I make money? Like bet? Really? So I have to choose between them. Okay, so I'm gonna bet on this one. Your friend's chicken. You bet or not? No. You don't. A few moments later. აგერ კაცმაც დადო ფული 50,000, right? 50,000 გადაიხადა ძმაო, მე აგერ 100,000 შევედი 150,000 დევს ქათამზე. ქათამო ვიდი მაგის ზედავატირე. არ შეგვარცხინო რა. ოპა იწება მე მგონი მეგობრებო. ამაზე ვდებ მე. ეს მოიგებს ჩემი აზრით. უი დაწყეს. მე რა შვებია. ოპა ჩაუსაფრდა. მე ანუ ხადაობა რომ ესენი რაღაცები ხდებიან. მე ვაფშე ვერაფერს ვერ ხვდები რა ხაშვებიან ეს მამლები, ანუ მოდი რომენ ოპა რაღაცა მოხდა. ოპა ახმაურდა აუდიტორია. მერაბ დვალიშვილი. No. მერაბ told you. ილია თოფურია? ილია თოფურია. Fighter. Strong man. No. აზე არ არიან რა. აქაური UFC-ის ჩხუბები ესე გამოიყურება მეგობრებო როგორ ჩანს. ჩემი მამალი აგებს მე მგონი. გარბი ჩემი მამალი ბიჭო. ეს ჟღალი ძალიან ჩემსაც ჩაგრავს რა. ფულს მაგებინებს ეს ბიჭი გეუნები რა უნდოდა. აი საზიზღარი არსებობს ადამიანები რომ აი ამას უყურებს და ვერ შეავარებას რომ ვიღებთ ამით რა. რომ ეს რაღაცები, მაგრამ აქ რამდენიმე საუკუნის წინ ადამიანები იყვნენ გლადიატორები და ეგენი იბრძოდნენ, ესე კლავდნენ ერთმანეთს. ეხა მამლები მაინც ყავს ეხა რა. ამდენი ადამიანი ეხა რასაც ხედავთ. აი ყველა ესენი. ანუ მამლების ჩხუბზე რანაირად გაერთვა, არ ვიცი.
ჩემთვის ახლა ერთხელ უბრალოდ როგორც გამოცდილება ვუყურებ, მაგრამ ამაზე მეორეჯერ არ მომიყვანს ამაყურებელი საშინელებაა რა ვერა. უშუალოდ ბრძოლის ეპიზოდებს რა თქმა უნდა ვერ გაჩვენებთ, რადგან ამას YouTube-ი ძალიან კრძალავს. ასე რომ მე და კამბა გადავწყვეტით რომ სოფლების კიდევ უფრო სიღრმეში შევსულიყავით და ბომბა ნავების აღმოსაჩენ და ტაბაკის ხიდისკენას გავემართეთ. რაღაცები ხო ეს არას არ იფიქრებ. ეს არის რომ ბომბის ნავზე დაჯდები. ან მაგაზე ხო ვერ იფიქრებ რომ ბომბის ნავზე დაჯდები, მაგრამ წავედ ნახოთ როგორი. იმედია სადმე არ ვფეთქდები აქ, იმიტომ რომ რეალურად ყველგან შევა ბომბი იყოს. ეხა აქ არა, იმიტომ რომ დასახლებული პუნქტები დადიან, მაგრამ აი როგორც კი ტყეში გადადიხარ ოდნავ რა. Hey, that's great. იქ უკვე შეიძლება რომ ბომბები იყოს. Who takes the bomb? Like who finds it? Who is The local people, but we don't know. So it can be the bomb can be everywhere here. Yeah. Everywhere. Like everywhere can be We bomb. don't know, yeah. What? They make house near the bomb? Yeah, near, but it's very dangerous. She tell me. In Yeah, but it's Namha like village. they know that it's bomb? They know, but it's not clear. Crazy. Because they don't know. The first time they don't know. Ah, but right now they know. Yeah, yeah. They know right now. Yeah. There is a bomb. Yeah, But now. it's still active? How you live here, guys? The bomb is 10 meters and Yeah. it can be explode. Yeah. Yeah, it's crazy. And people live next to the bomb. Yeah. Because the house is So the bomb which is in Laksao, it can be both soon. Yeah. It's Yeah. the same. It's really big. Like It's this. very big. Like, Yeah. have someone ever like explode like boom? Sometimes like happens or Yeah. yes, it's like boom sometimes. Yeah, 2 years ago, someone exploded. Yeah. In the south in Laos, the farmer. You see, when we go, that is like at the farm for the Yeah. farmer. Mhm. But when they want to clear the area, Mhm. that one is work. And sometimes it works. Yeah. Sometimes still people explode. Yeah. You can buy the new scooter. New scooter Yeah, new. with this price, Yeah. with the bomb price. Yeah. Ah, so one bomb makes two boats Yeah, two boats. because it's half. Yeah. Crazy. ხო, ლაოსის ეს რეგიონი ცნობილი სწორედ იმით გახდა, რომ აქაურები ბომბებს არა საშიშროებად, არამედ შესაძლებლობად აღიქვავენ. და იმისგან, რასაც მათი მოკლა სურთ აკეთებენ, იმას, რითაც ცხოვრების ხარისხს იუმჯობესებენ. მე ქართველები რო ვიტყვით, ყველაფრის გადაკეთება ვიცით, მაგრამ ტიპებმა გადააკეთეს, ეხლა ვდგავარ ბომბზე და ბომბი, რომელთაც ამერიკამ ამათ დაარტყა, გადააკეთეს ნავად. აი ჩემი აზრით ეს ნავი არის იმის მაგარი, მაგალითად რომ ნებისმიერი ცუდი გამოცდილება, რომელიც ცხოვრებაში გვაქვს, შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენს ასიკეთო რა. აი ნებისმიერი რამე, რითაც ცუდად გძნობ თავს, თუ სწორად ვიუდგებით, შეგვიძლია რომ პირიქი დადებითად შემოატრევავთ, ანუ ბომბი რომელსაც თავს კლავდნენ, გადააკეთეს ტრანსპორტის საშუალება. ძალიან მაგარი ცხოვრებისეული მაგალითია ჩემი აზრით ეს ამბავი. ანუ რაღაცები ხო არის როგორც ბიძაბრო შეიძლება მოუყვე დიშვილს რა როგორც ანკო ლაჩი ჩემი ჩენელის სახელი და ყველაზე ამაზე მაგარი სწორი რა უნდა იყოს რომ ერთხელ ჩემო დიშვილო ბომბში ვიჯექიო რომელიც ნავად იყო გადაკეთებული და ამით მივდიოდი ბიზარეში ხო ანუ სრული სიგიჟია აი როგორი ისტორია იცი აი ბიძა ჩვენები რო გვიყვებოდნენ რაღაცებს სამშაბათ კავშირზე აუ ამათ შიქვა რა აღთქო რომ ვფიქრობ და ეგეთი ისტორიაა რა ის ბომბში იჯექი და იქამდე ბომბი იყო მე ნავად გადაკეთდა რაღაც მიდიოდა და სრული სიდებილია მაგრამ აჰა მართალია და რა ვქნა შეხედეთ ხო და მეგობრებო თქვენ თუ ახალი და თანამედროვე ტექნიკა გიყვართ ამ ძველი ბომბზე დაფუძნებული ნავების დაცვლად ჩემი რჩევა არის რომ შეხვიდეთ ოლ-მარკეტზე და შეამოწმოთ რადგან ნებისმიერ რამეს საუკეთესო და კარგ ფასად აღმოაჩენთ ოლ-მარკეტზე და თუ ნავი გინდათ, ნავით შეგიძლიათ რომ მოთხოვოთ, პრობლემა არ არის, მიწერეთ ჩემი სახელით, მაგათაც გაგეჩითავენ. ამ საუბარში კი ნავზე ოქროს თევზი შემოხდა. დამიჯერეთ, არ არის აუცილებელი რომ ოქროს თევზი ოქროსფერი იყოს. ოქროს თევზი დამიჯერე მეგობრებო, ფლადოქროსაც კი არ გავს, მაგრამ სულ უნდა ჩავუთვა, რომ წლის ბოლომდე ავიდე 150 დღეს გამომწერზე. და მოკლედ გამოიწერეთ ჩემი არხი დამეხმარეთ მაგამ ბავშვს, ძალიან გთხოვთ რა, გავუშვებ ეხა წყალში. Всё. ჩათქმულ 150 დღეს გავწერით, გამოიწერეთ ჩემი არხი.
აგერ უკან ჩემი კრიუ. სულ მინდოდა რომ კაპიტანი ყოფილიყავი გემის. გომბ გემის არა, მაგრამ ნუ რაც გამოვიდა, ეგ გამოვიდა რა. ყველაზე სიგიჟე რაც არის, ანუ აი ხეები ეხლა ხედავთ. ამ ხეებში არის აი ეს ბომბები აღმოჩენილი, რომელშიც ეხლა მე ვზივარ რეალურად, რომელიც ნავად არის გადაკეთებული რა. ანუ დღემდე 50% დაახლოებით იმ დროს ჩამოგდებული ბომბების აღმოუჩენელია წარმოიდგინეთ და დღემდე ადამიანები მათი პოვნის დროს ხეთქდებიან რა. ამის მერე კი მინდოდა რომ თავად გამეცნო ამ ნავების მკეთებელი, მაგრამ სოფლის ბირჟაზე სამწუხარო ინფორმაცია გავიგეთ. აგერ მოვედი ხალხო როგორ გავაკეთოთ, როგორ კეთდებოდა ეს ნავები და მომკვდარა ის აწყალი კაცი, აცხონოს ღმერთ, რაღა ეხა მოგდა ჩემ ჯინას. ენახებინა ბარემ. So you are all Buddhists here? Being 90% Yeah, the most of the population they are Buddhist, right? And the others they are Christian. Christian. Ah, Both. okay. Muslim? No, No Muslim. we don't have Muslim. No Muslim. So Christian, A little Sometimes. Christian, Catholic, and Catholics, ghost. yeah. Ghost. Some people believe ghost. ghost. Oh, really? Yeah. They believe in ghosts. Okay. Many. people. Yeah. Do you? No. და მოჩვენებების და ჰალუცინაციების ხსენებაზე YouTube-ის ბოლო აქტივობაზეც გადავედით და კანაფის ქათმის სუფსაც მივადექით, რომელიც ადგილობრივ ფაცხაში კეთდებოდა. თუმცა სანამ ისევ ფხიზელ გონებაზე ვარ, მინდა რომ ერთი რაღაც გაგიზიაროთ, რაშიც ამ მოგზაურობამ კიდევ უფრო დამარცხმუნა. რომ რაც არ უნდა საშიშად ჩანდეს, გატკეპნილი გზიდან გადახვევა და ის ადგილებში წასვლა, სადაც ტურისტული ბროშურები არ გიშვებენ. თუნდაც აზიის შემთხვევით სოფლებში მოგზაურობა, რომელიც ეხლა მე მოგზაურობ, მინდა ეცოდეთ, რომ ასეთ ნამდვილ ღიმილს სხვაგან იშვიათად თუ გამოსდით. მე რა რომ ამ ხალხს 8 წუთში ერთი ბომბის სხვა ესმოდა 9 წლის მანძილზე. მე რა რომ პატარა და ღარიბულ სახლებში ცხოვრობენ. აქ ყოველ ფეხის ნაბიჯზე იგრძნობა, რომ ისინი ბევრად ბედნიერები და ნამდვილები არიან. ვიდრე რომელიღაც ვერტიკალური კორპუსის 74 სართულზე მჯდომი 6 ბანკის ეკაუნთიანი ექსპონანტი და დამიჯერეთ მაგ საზოგადოებაშიც ბევრჯერ ვარ მოხვედრილი, რომ სწორი შედარება გავაკეთო. ამ უბრალო ხალხის მიერ ნაჩუქებ წყლის ბოთლს ან უბრალო ღიმილს. ან მათ მიერ მოყოლილ ისტორიებს აქვს ის ემოციები, რაც მოგზაურს უნდა აღაფრთოვანებდეს. რაც უძილო ღამეების, შიმშილობის ან დაღლილობის მიუხედავად უნდა აძლევდეს ენერგიას, რომ უფრო მეტი გაიგოს მათზე. და მე დღეს ძალიან მიხარია, რომ ამ ყველაფრის თქვენთვის გაზიარება შემიძლია. რადგან უკვე 50000-ზე მეტნი ვარ და დიდი მადლობა ყველა თქვენგანს, რომ ამ საქმეში ჩემთან ერთად ხართ. ისეთი სპიჩი გამომივიდა, რომ უნდა მოგშიებოდა კაცს, ასე რომ წავედით კანაფის ქათმის სუპის დასაგემოვლებლად. მოკლედ როგორც გავიგე, აქ გონიათ მარიხუანას სუპი, მეგობრებო, ესეთი ქათმის მარიხუანას სუპი და რო არ დამეგემოვნებინა, არ შემეძლო ისე ვერ წავიდოდი აქიდან, ამიტომ ესე ვიდეოს ბოლოს გადავწყვიტე, რომ გამოვცადო. ტრადიცია, მე რა შუაში ვარ, ზბაო. ტრადიცია არის აქაური. და ასევე ტრადიციის თანახმად ფოთლები ჩემს თვალწინ დაკრიფეს და ქათამთან ერთად ქვაბში ჩაკარეს. და სულ რამდენიმე წუთში ეს მწვანე მასა ჩემს წინ მოხვდა სუფრაზე. ესეთია ჩემი მარიხუანას ქათმის სუპი. აბა, თქვენ რა ცვალეთ ქართველებო? It's good. ანუ ეს თუ თან ამას თუ თან ეფექტი აქვს რაც მარიხუანასთან თან თუ ესეთი გემრიელია? თუ არ გადაო? When you eat it, you go dizzy? Like Sepo. good. Really good. Good job. ამან თუ ეხა გამაგორა მერენა. ანუ ნახეთ ივედა. სუ აქაური დაკრეფილი მარიხუანა არის, ვაო. Is it legal here? No, it's not legal. It's not legal. აუ, ძმაო, მარიხუანას სუპი ყოფილა მაგარი. მართლა ძალიან გემრიელია. ეფექტზე მე მოგიყვებით. რა ვიცი, მეგობრებო, რო არ მოგატყუოთ, მე მგონი კი აქ ეფექტი ამ მარიხუანას სუპს და რა ვიცი, ხირთმიდან ხო არ გადავიდეთ ამაზე. და სანამ მე მარიხუანას სუპს შევექცეოდი, გვერდზე სუფრაზე მაგარი გულაობა იყო და ქამს ვკითხე თუ რას აღნიშნავდნენ ისინი. Just celebrate. Just celebrate. Yeah. Just celebrate. Celebrate. ქართველები ყოფილან ესენიც. Let's subscribe. Drink. The logo. Only here have. Okay, let's go. Yeah. Okay, I will try it. Yeah. Okay, let's go there. სამუეხა დამატებიას იქით სასმელზე. აგარ ჯიგრები არის. აგარ ხეობაზე ვარ. აგარ განსხვავებული. ეს არის განსხვავებული. I drink it from here. Crazy. განსხვავებული კი ნამდვილად ძალიან დიდი იყო, მაგრამ დალევა ის სპორტია, რომელშიც ქართველებს ნამდვილად ვერავინ გაგვაჯიბრება.
ამიტომ ბოლომდე ჩავცალე ეს ეგრეთ წოდებული სასმისიც. რის შემდეგაც არხის გამოწერის სადღეგრძელოდ შევცვით მე და ჩემმა ახალ გაცნობილმა ლაოსელმა ძმებმა. Subscribe. მოკლედ მეგობრებო, მე კაი მცვაილე, კაი ჩასუბსუბებული ვარ ამ კაი ხალხთან, ამათ შემოვევლე. შემდეგ ეპიზოდში დაგიბრუნდებით. იმედია სადმე ბომბზე ფეხი არ დამედგმება, იქამდე კიდე თქვენ გამოიწერეთ შემერხი, რომ შემდეგი ეპიზოდები არ გამოგჩნდეთ. აბა ხე